Ოცდაორ მაისთვის მართველობის შუალედურ არჩევნებზე სოფელ კორცხელში მომხდარი ინციდენტის მონაწილე ექვს პირს უგდიდის რაიონულმა სასამართლო მახვათ ღონისძიებად გირაოს შეუფარდა. მოსამართლის გადაწყვეტილებით 5 პირი 7000 ლარიან გირაოს გადაიხდის. ვლადიმერ გეგეშიძეს კი 10000 ლარიანი გირაოს შეეფარდა. თამარ წიკლაური, ირაკლი აკობია დეტალებით. Ზუგდიდის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით სოფელ კორცხელში შუალედური არჩევნების დროს მომხდარი დაპირისპირების მონაწილე ექვს პირს აღკვეთის ღონისძიების სახით გირაო შეეფარდათ. მოსამართლე ნატრულ იაკობიამ ბრალდებულებს ნოშრევან წურწუმიას, გიორგი გიგაურს, გიორგი გოგიძეს, კობა ტყეშელაშვილსა და გრიგოლ ტყემალაძეს გირაოს სახით 7000 ლარის გადახდა დააკისრა. რაც შეეხება ვლადიმერ გეგეშიძეს, მას გირაოს სახით 10000 ლარის გადახდა დაეკისრა. მოსამართლემ ამ გადაწყვეტილებით პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. ადვოკატი კი გადაწყვეტილების გასაჩივრებას არ გამორიცხავს. ზურაბელთაძე ბრალდებულებისთვის ხულიგნობის მუხლის მოხსნასა და გირაოს სახით 2000 ლარს ითხოვდა. სასამართლოს გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ 239 უხს არ ვეთანხმებით თავიდან ბოლომდე. სავარაუდოდ ვიმსჯელებთ გასაჩივრების პროცედურასთან დაკავშირებით. ბრალდებულები თავისით გამოცხადნენ საგამოძიებო ორგანოებში, საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობის მიზნით, მიღების მიზნით. ამავე დროს ისინი ყველა გამოძახებაზე გამოძიების მხრიდან გამოცხადნენ ორგანოებში, შესაბამისად არსებობდა მიმალვის საფრთხე და გამოყენებული თანხმების სახით გირაო. ორცხელის ინციდენტში ბრალდებულების სასამართლო პროცესი ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში 1 საათს გაგრძელდა. სასამართლოს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ამბობს, რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ბრალდების პროპორციულია. სასამართლოს მიერ გამოყენებული ფორმა და ზომა იყო პროპორციული იმ მუხთან მიმართებით, რა მუხსაც აქვთ ამ ეტაპზე წარდგენილი ბრალდებულებს. ჩვენ მიბაჩნია, რომ გამოძიება უნდა გაგრძელდეს, იმისათვის, რათა დადგინდეს სხვა მოთანაშრომლის ნიშნავს ხომ არ შეიცავს მათ მიერ ჩადენილი ხმებობა. შერჩევითი და მიკერძოებული სამართალი ასე აფასებენ ნაციონალურ მოძრაობაში პროკურატურის შუამდგომლობას. კოცხელში დარბევის მონაწილეთა სასამართლომ კიდევ ერთხელ აჩვენა, რამდენად მიკერძოებულია პროცესი, რამდენად შერჩევითია სამართალი საქართველოში. კარგი შედარება არის, იგივე თქვათ, აკუმინაშვილია თავდასხმის დროს ფიზიკურად დაზიანებული და მეორე მხრივ დავით ლორთქიფანიძე, დეპუტატი, რომლის პიჯაკის ღილმა თუ საყელომ გამოიწვია სამი ადამიანის სამი თვე ციხეში ჯდომა. მართულ გუნდში უმცირესობის ბრალდებას არასწორს უწოდებენ და ამბობენ, რომ კორცხელის ინციდენტი და დეპუტატის შეურაცხყოფა სხვადასხვა კვალიფიკაციისაა. და ესე ვინც საუბრობს, რომ პარალელს ავლებს ლორთქიფანიძის შემთხვევას და ამ შემთხვევას შორის, უბრალოდ ეს არის სამართლებრივი პრინციპების უგულებელყოფა და ესე არ ხდება, რომ ყველა საქმე ერთეგვი პრინციპით განიხილებოდეს. პატიმრობის გამოყენების არანაირი საფუძველი არ არსებობს. ეს ადამიანები თავად გამოცხადდნენ გამოძიების ორგანოში და თავად მისცეს ჩვენება. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, მე თავშევიკავებდი კომენტარის გაკეთებისგან, თუმცა პროცესი მიმდინარეობს და დავილოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო. კორცხელის ინციდენტში მონაწილე ექვს პირს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრალი პირველი დღის წაუყენა. ზუგდიდის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით საქმეზე წინა სასამართლო პროცესი 27 ივლისს ჩაინიშნა, სადაც დაცვის მხარეს დამატებითი მტკიცებულებების წარდგენის შესაძლებლობა ექნება.